Tam ešte čo je viera, chacha, my tu mette čo je nechla, online mušao byť vagrdzelet, mušao, to bada chario zemi chodis achla solme technikuri na svit. Mega chlava, leo asi charu lidze, mi sa na čo mi tali, mega chlava, kompania, aj v komunitis, skvili investori da speakeri, ga chlava, to je lúd pozíciase, erti ori si kvetina, თავი გაცოთ. ვარ ცოტა არის საკუთარ თავზე მიჭირს საუბარი და სულ ორი სიტყვით ვიტყვი ამას ყველაფერს. გახლავართ მიზანდასახული და მიზანსწრაფული ადამიანი, რომ სამაროში ყველა ადამიანზე თავი რაღაც განსაკუთრებული და სერიოზული, მაგრამ ზოგიერთ ადამიანი რაღაცა სამოთავს იკავებს. მე მადლობელი ვარ, რომ სამყარო, რასაც მიგზავნის, გარკვე დროს გარკვეულ მომენტში იმ ადგილზე და მიყვები აი იმასაც, ანუ ოცნების მატარებელი, როცა ჩავივლის და თუ ოდესმე მithქვი ამაზე უარი, მე გასულა პერიოდი და მე ამაზე მიანებდო, მივხვდი რომ ყველა ამ სამყაროში არაფერი არ მეთავაზეა. აი ეს ხუთ კომპანიას აი ვორდში და მარტო ამისთვის მე შევიწავლე მთლიანად კომპანიის კონცეფციები, რას წარმოადგენდა კომპანია, რა შეიძლება ადამიანისთვის მოეტანა, სააგებელო მოეტანა არა მარტო ჩემთვის, არამედ სხვა ადამიანებთან მიმართებაში და მივიღე გადაწყვეტილება, რომ მე მოხვედრილიყავ ამ კომპანიაში. ხო, კაცო, ტელეფონს გავთიშავ, იმიტომ რომ ნიშნის ხელს. სხვა კომპანია Skyward Community. კომპანია Skyward Community, ეს არის თანამედროვე ახალი სიტყვა ტექნოლოგიებში. ეს არის თანამედროვე გზა და თანამედროვე ტრანსპორტი. და იყვნენ საუკუნეების ან ასეულ ადამიანები, რომლებიც საუკუნეების უკან არსებობდნენ ადამიანები, რომლებიც თავისებური ხედვა ჰქონდათ ამ სამყაროს მიმართ. და ყველა საუკუნეში ესეთი ადამიანები მიანები და არც გასული საუკუნეებისგან მონაკლისი, ზუსტად 14 ერთმა ხატმა, ანუ ფანტასტმა ხატმა შექმნა ახალწერია, რომელმაც საფუძველი დაუდო, თქვა, ჩვენი კომპანიის ერთ-ერთ ნაწილს, ანუ კაცავად ჩართული ხმოდა. ну идея цахედან წავიდა, ასე ვთქვათ, რომ აი ხარ ერთი საუკუნ შექმნა ფანტასტიკური ნახატები, ესე იგი მან ერთი საუკუნ წარდგინა, როგორი უნდა ყოფილიყო სამყარო მომავალ, თუმცა აი პერიოდი არ არსებობდა ესეთი კოლაფსები, როდის არსებობს დღეს მზეებზე, ტრანსპორტის მზეებზე, და მე ნახავ ინტერნეტსა და უცებ, მაგრამ არა შო ამაზე ჩვენ ისეთ დას მიხდეთ, რა ზეა არის ხალი ხალის ტექნოლოგიები და აი ინდუსტრიის თამზაფოს ეს რაღაც სპორტი იერის მახასიათებელი და ასე ვთქვათ, და იმპერჩი კაფს სარანტირტული გზები, მაგრამ ხედავთ, რომ წარმოიქ დაგებოდა, რომ საჭირო და მეორე ტრანსპორტის საკილობა პერიოდისთვის ნამდვილად საუჭო, თუ გათვალისწინებთ, რომ იმ პერიოდში არც თინავები დროდნენ, არც ის ტელეფონები იყო ესეთი დღეს რო გიჭირავ სელში და ის ტექნოლოგიები, რაც ეს მოგდი პერიოდში არის, მაგრამ არ ნიშნავს იმას, რომ მომავალში არ იქნებოდა. ზუსტადაც ეს ის არის საჩინო მაგალითია იმისა, რომ როგორ სწრაფად მიდის სამყარო წინ და რა დღეს პერიოდ დღევანდელი დღის განმავლობაში ხდება ძალიან გადატვირთული გზები. დიდი ქალაქის დაემბელ ტრანსპორტი მოძრაობს, ძალიან დიდი კოლაფსები ხდება და ნახეს მეკარი, სადაც აი ხედავთ თქვენი რამდენი ტრანსპორტი და აი თქვათ ტრაფიკოა შექმნილი, რომ ტრანსპორტი არ გადვერ გადადგან ადამიანი თავის დანიშნულებაზე, რანაირად ვერ ხდება თავის დროზე. ეს არ შეიძლება
მარტო დიდ ქალაქებს ესახება, ამავე დროს. ბატონო დავდი, ახ. გისმენთ? ინტერნეტ ბრალია ეტყობა. მე ახლა ვერაფერ გავასწორებ აქეთ. Ну, ისახება ეს არა მარტო ერთი წუთი, ობრეო ერთი წუთი. მადა, აი სამყარო დადგა რამოდენიმე ამოცანის წინაშე. ეს ერთი, ეს არის ეს არის პირველი გადატვირთული გზები შენ უცველობა, უსაფრთხოების დაუცველობა. ანუ ყოველწლიურად 1,000,000-ზე მეტი ადამიანი წელიწადად იყება გზებზე, აი უსაფრთხოების თელოს გამო. ადამიანი ძალიან შეიჭრა ბნებაში და დაიწყო ისეთ ადგილის შენ და წარმოდგენა, სადაც არის უდაბნები, სადაც არის ხედავენ თვითონ რამონა დიდი და ჩადებული ამ გზების მშენებლობაში, მაგრამ ხედავ აბსოლუტურად ფუჭია ამის მშენებლობა, იმიტომ რომ აკლიმატმა პირობებმა არანაირად არ დაშალება, რომ თავისი ფუნქცია შეესრულოს ლები ამ გზას. ანუ ბუნებას ისევ ადამიანი უშლის. ხედავთ ჩანგრეული გზები, კლიმატური პირობები როგორ უშლის ხელს ამას ყველაფერს და თავისთავად ეს ჩვენ ადამიანებმა მოვიწვით, იმიტომ რომ ძალიან შეჭე ბუნებაში. ბუნებას თავისი წესი და კანონი გააჩნია და ის მიყვება თავისას. არის თვალის ადამიანის წესებს და კანონებს. ხედავთ ამ გამონაბოლქვს, რომელიც ჰაერშია და ასეთ არის ის, ეს ძალიან აზიან ზონაში და ეს არ არის ახალი ინფორმაცია და მეგონი ყველამ კარგად იცით, რომ ოზონის ძალიან ძველი არსებული და იმის გამო აი ზუსტად ეს შეიძლება ეს ქიმიური გამონაბოლქვი ყველას ამას. რა თქმა უნდა, სადაც ოზონის შედ აზიან და წარმოიდგინე რას უკავია და რას შვება იმ პრობლემული ამდენი დაავადებები. ხედავთ თქვენ თვითონაც ახაც როგორ იგნად გურდება ფლოს და ჰაუნა ადამიანის დაავადებები. აქ მე ახლა გაჩვენებ თქვენ საუკუნის უკანდელ სპორტს, ეს ორთმავალი, რომელიც მუშ ფანახში ალბი ყამს გამოუშვებდა, მაგრამ დევანდელი პირობები თუ გავიცემ განსაკუთრებული აქ არაფერი არ არის. აქ პირი ეს იმბარეობა, ეს ორთმავალი ხშირი მოვით არ გამოერჩაოდა, იმიტომ ამას თავისი განრი
ქონდა და ნიშნავს დადიოდა ასე ვთქვათ ეს ტრანსპორტო ეს სტრატეგია და ასე ვთქვათ გადაადგილება და მოძრაობა მეტი უფრო ხშირია ამი არის ეს ეს კვამლი მაშინ ეს ასე ვთქვათ ნახშირზეა და დღევანდელ დროში ისინი ელექტროკარია თუ ჩვეული ტრანსპორტი რაც მოძრაობს მინდენ გამონაბოს წარმოქმნიან რომ არება შავებია მაგრამ ისეთ თეორია მეტად მომწამლელი და მომშავამავი ადამიანისთვის ამიტომ ერთ-ერთი პრობლემა დღევანდელი აქტუალურ სამყაროში ეს აქტუალური თემა ეს არის განაკვი ამიყვან ადამიანი იმავე შეცვლილი იყო ისაცვალება რასაც გამოიდა ტრანსპორტში ხებო ის გამოყენებაცები ეგი მაგრამ არც ეს არ არის დიდი გამოსავალი იმ რამდენადაც ის ელექტროენერგიით მაგრამ რაც იყება ელექტროენერგიით ის პრაქტიკულად მითებულია იგანო ასე ვთქვათ ელექტრო მამუშავებელ დიდ ქარხნებთან ესენი არიან დიდი ენერგო გადამამუშავებელი აცავის სადაც ელექტროენერგია მიიღება და ამასაც სჭირდება წეახისეული არანერად გამომჭოდო. ამიტომ არის შენდება ორავე დიდი კაშები და ეს არის ახალი ინფორმაცია და ხედავთ რომ კაშები მოყვება შემდგომ როგორებად ზიანდება ფლორა და ფაუნა და ბევრი ნეგატიური სიტუაცია ამას ყველაფერს. საუბრის რაღაც საუბრის მანძილზე ზე ადამიანები ფიქრობენ რომ ეს შეიძლება ცივი ანაბოლიო კიდე რა სხვა ტრანსპორტი და მინდა წავგიდგინო თურკინიზის რელმომოძრავი ტრანსპორტი ეს არის ეს არის საუკუნის გასატრისტად შემდეგ საუკუნის ბოლოდროინდელი ტრანსპორტი ასე და ძალიან დიდი განსხვავება არის მხრივ რომ ეს არის უბრალოდ ასე და წლებში განსხვავება ეციან დიდ ხარჯთან დამოკიდებული ამ ელექტროენერგიამ გაიაროს დიდი ძაბები ამისთვის საჭირო და ძალიან დიდი ბევრი ენერგია საჭირო ამისთვის დიდი ენერგია უნდა გამოიშიმშაოს ატომურმა ელექტროსადგურებმა რომ ატომურმა ელექტროსადგურებმა მაგრამ ასეთმა თქმა იმოთ მე მინდა წარმოგიდგინოთ ერთი წარმოგიდგინოთ აქ მინდა წარმოგიდგინოთ ეს კიდე ის გამზადებული ეს კია რომელიც რა თქმა უნდა აიცა მის ემოთ მაგრამ მაგაც ყובה არ არის იმიტომ რომ ეს ძალიან ძალიან არის საჭირო იყო პერიოდი როცა ადამიანი ადგილდებდნენ დაუშვათ ამ სკავსად ხლა გარეთქენ ცოტა ინტერნეტი ჭედავს მაგრამ უკაცავად რა უნდა ეს სიტუაცია ხო აი წარმოიდგინე ეს გასაოცარ აი ასე გადადგნენ ამ დინარეზე ბავშვები. ასე გადადგნენ 1500 წელში. მაგრამ ნაეთ ამბრესულად მათ მოდერნიზაცია განიცადა და ცოტა ტრანსპორტადაც გამოიყურება. დღესდღეობით ბევრმა იცის ევროპაში ვინც ხოს ეს აქტუალური წუთი, მაგრამ არავის აზრი ეს ერთად გაერთებულიყო და ისე ტრანსპორტი რაც ენერგიულად ძალიან იაფი დაუჭდა სამყაროს და ამაფი იქნებოდა ადგილს ძალიან ცირეს დაიკავებდა დედამიწის ტერიტორიაზე ასე და მას გიგანტური ხიდე შენებოდა და როგორი თამებოდა ტრანსპორტი აი ეს რაც ზრაზეც მინდა დღეს გავაკეთე თქვენი რადგან ეს არის კომუნი ანუ ეს არის გზები სკატომუნიერ აშენებული გზები ეს არის ვალი პროექტი ეს მოიცავს მთელს აროს მთელს მსოფლიო მასშტაბით
ეტი სამი პრიორის გზაჩნია მას და 16 სახეობის ტიპ მხოლოდ ორი სახეობის წარმოდგენილი არის მი კატეგორიის გზა და ეს ანუ ღარი ნახევრატყარი და დრეკადი და ნახევრი ტრანსპორტი მოძალ აკეთ ამ დიდ გზაზე ძრავს ორი ტრანსპორტი როგორც ზემოდან ასე ზემოდან თქვათ გააკეთებთ იმის დაასნას რომ თავისთავად და ენერგია ძალიან ნაკირალი ატომიას გამოი ეს ეს ორი ტრანსპორტი ერთად ძალს აქვე მინდა აღნიშნოთ ტრანსპორტს რომელსაც მე თავაზობ კონის სახით ეს ახლა ძალიან თამედროვე ტრანსპორტი იყრივა თაც რომ ენერგიას მუშაობს რა თქმა უნდა ელექტროენერგია დინაკები ცაოდენობით ელექტროენერგია და ამავე დროს ასე ხმარება ის ბატარეების შექმნილი ელექტროენერგია იყვება ორივე ენერგია იქნება ამიტომ სადღაც იმის საშუალებას რომ ეს იყოს ძალიან სწრაფი დაგვემიჯნეთ რომ როცა ხა დედამიწის ისეთი როგორც თქვა ეს არის ახლა მოგიდეთ არის სადაც ბები ამ დინარები ამ თელ და იქ ჭირს ტრანსპორტს გასულა ჩენებლო დაუშვა ესე აწერტილი წელამდე და დინარებს თას და ია სადაც ამ თავის მეპატრონებს ანუ აქ დინარიში ცხოვრობ აქ აქ ტყეებია დინელებს ავად ეს რომ აქ ჩვეულებრივი ტრადიციული გზა გავიდეს ამასთან დაკავშირებით ეს უნდა აქ თავად გადაშენდება ის ფაუნა რაზეც კონდა ჩვენ ლაპარაკი ანუ ხოლთა და მძნარებთან სამყარო მაგრამ კაიურდი ამის გამოსი პოვა და თავად ავაზობს სამყაროს სულ სხვა პროექტს. ეს აბსურდია. ხო, აქ ძალიან მარივა, ძალიან დროის ნაკარგი. განაზობ ხიდები, ტრამვის ტრანსპორტი, აი ეს კაივეს ტრანსპორტი. და ამას აჭიდება გამოსე, არც არაფერი შედება და მიდის მაგეზე 7 მეტრიდან 70 მეტრს სიმაღლეს აღწევს და ახლა მინდა თქვა წარმოგიდგინოთ თავად რელსზეც მოძრაობს კაივეს ტრანსპორტი. ეს არის განსაკუთრებული ის გარე კარკასის ანუ ფოადის კარი სპეციალური ფოადის დამზებული ფოადი ასე ვთქვათ და შიგ მოთავსებულია ადრეადი ანუ ელასტიური ბეტონი და ეს ის სიმები რომელიც საშუალებას აძლევს ტრანსპორტის მოძრაობას და მინდა გითხრათ რომ ტრანსპორტს დღევანდელი აი თუ გადავავლეთ ფას ჩულებრივი საკინიგზო სალებზე ტრანსპორტს მოძრაობს ის კინიგზის გზები 10 წელიწადში ერთხელ იცვლება ცვლება და ცვეთას ემორჩილება ისევე არის გზის საფარი ისიც მალევე ფუჭდება მალე ფუჭდება რა დროის გარკვეულ მომენტში და ის უნდა დაიგოს აი ეს რასაც აი კომუნიტი თავაზობს სამყაროს ძალიან მოთხოვნად ამ მეტავზე არის ზუსტად ის რომ ბეტონის არის და თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ კინა ბეტონის კონსტრუქციები საუკუნეებს უძლებს ამიტომ ამას გარანტია დღეს 100 წლიანი გარანტია აქვს თვითონ კომპანია კომუნიტი სასწავით კომუნიტი იძლევა 100 წლიან გარანტიას მოზეც აქვს ტრანსპორტი უბრალოდ და მას არანაირი საფრთხე არ შეექმნა და კიდევ განმეორდები და გეჭვით რომ გვაქვს სამი კატეგორიის გზა ეს არის ფისტი ნახევრადრეადი ამ სამი გზაზე სხვადასხვა ტრანსპორტი აი აქ არის ზუსტად ეს წარმოგიდგენთ თქვენ ის ანუ კინგზა და განლაგებული და აქ დამატებითი ანები აქვს და აქ არის უკვე დაყენებული ის თანამედროვე ტექნოლოგიები აი და ხება აი დავშოთ სადმე და ისეთი სიტუაცია რაიმე მოხდა თქვა გზაზე ხო აი ეს სწრაფ ფოტოგრაფირებას უკეთებს და თავისთავად თუ სადმე აი მოხდა ისეთი სასწაული გააჩერდა და რაღაც პრობლემა და თავად სამყაროში რაღაც პერიოდის დროს რაღაც შეიძლება მოხდეს ეს კაფალისინებული
გამოცდილია ყველანაირად ამავე იმავე მომენტში ძალიან მალე დროის მონაკვეთ მოდის ახალი ტრანსპორტი მასივას ფუნქციას გადაყოს და იქ ხდება იმის შეკვეთა სამაგერო მოდის და ძალიან აი მინიმალური დროის დანაკარგში ასე ვთქვათ და აი ეს არის მეორე გზა რაც თქვენ მოძრაობთ ზემოთ ტრანსპორტი დღევანდელი დღით კომუნიკაციის 11 სახეობის ადამი გადამყვით ყვანი ანუ თქვათ საზოგადოებრივი ტრანსპორტი იწება ორი კაციდან და მთავრდება 500 კაციანზე და ამავე დროს მიკითხრა თუ თვითონ კომპანიაში წამოვიდა მოთხოვნა ისეთ ადამიანებისგანაც რომლებსაც უნდა აი დავდოთ ორ კაციანი შეიქმნას და ამიტომ არის როგორც ორ კაციანი ასევე აი გითხრათ მაღალ კაციანი ტრანსპორტო საშუალება რომელსაც გადრომლებითა გადა გდებიან ადამიანები. დაქვემ მინდა წარმოგიდგინოთ ერთი უშუალოდ დემონსტრაცია გავკეთო ამას და გაჩვენო. არის უშუალოდ დიდი ხი და როგორი გამოება ჩვენს ტრანსპორტული ტრანსპორტის გზათმშენებლობას შორის. ეს არის ჩვეულებრივი ხიდი, დიდი ხი ძალიან დიდი, რომელიც გადაკეთებიან საშუალებები და დამრული არიან ეს ძალიან დიდი ტურნებზე ასე ვთქვათ და თავადებდავთ ეს რამდენად დიდი ფინანსია მასში ჩადება აი კიდე სკაი კომუნიტის ტრანსპორტ რომელსაც ძალიან პატარა ადგილი უჭირავს ძალიან სწრაფად როგორც მშენებლობის მხრივად ძალიან მოკლედებში ხდება ამ ტრანსპორტის გზების აგება და ეს ძალიან ეკონომიკურად დაჭირდება თეობით და წლების შემი ძალიან მალე ხდება. ერთად რაც არის ის რომ სანამ ეს აიგებოდეს მანამდე უფრო ძირადად დრო იხარება იმაზე რომ ეს ტექნიკურად დოკუმენტალურად მოწესრიგდეს თვითონ ქანაში ამის საბუთები და შემდეგ მშენებლობა მარტივია. ეხლა მე მგინდა წარმოგიდგინოთ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ახლა ტრანსპორტში ტრანსპორტ რომელსაც ეს არის აბრმათვაზე მას არ ჩინა დაუშვათ ძღოლი ის ავტომატურად იმართება და მოტო პირდაპირ თვალშია აკავსებული და ასეთი რაღაც იშეთობას წარმოადგენს პირველად ასეთი თვალი ზუსტად კოსმოსურ აფსულაზე იყო, რომელიც მთვარეზე გავიდა და ის იყო ძალიან დიდი მასშტაბურად იყო ძალიან დიდი ფაქტულად ამასთან შედარებით ეს ძალიან მინიატურულია ამასთან შედარებით და როცა გერმანიაში მოხდა ამ პროექტის წარგენა ერთ-ერთ დაფალიერების დროს ყველა მიიქცა ამის ყურადღება იმიტომ რომ იქ იყო ისეთი მოტორები წარმოდგენილი რომლებიც თვიანო თახსაც კი ჭერდა და წარმოგიდგენთ ეს არის მინიატურ მასთან შედარებით და ნაკლებ ხანით ამიტომ თავად პროექტის ავტორი გახლავთ ბატონი ანატოლი იუნეცკი და იუნეცკი ხოზე მთავარი და მთავარი ნაცადო ამ პროექტის რო ეკოლოგიური სისტემა თავად ადამიანი რომელმაც იცოდა ამ ეკოლოგიის ფასი და მე პატარა გადახვევა გავაკეთე და აღნიშნო რომ თუ არ დანარჩენი ინფორმაცია ყველა ფერს საერთოდ და თავად ბატონი ანატოლი ისკი ცხოვრობდა ისეთ ადგილზე ეს იყო უკრაინა ბელორუსის ისეთი შესაყარებელზე სადაც აი მოხდა ჩერნობილის ისეთი დიდი აფეთქება თქვენაც ყველამიც და ახალგაზრდებმაც ძველგაზრდებმაც ასე თქვა რამხელაზი ზარალი მოაყენა მან სამყარო არამედ იმ ქვეყანასაც და ეს იყო აგებული არამედ არავი ადამიანი იყო და დღესაც განადგურებულია იყო. ამიტომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე ის ეს უნდა ყოფილიყო ბიოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი და ყველაფერი უნდა ყოფილიყო მაქსიმალურად ასე ვთქვათ ბათვლილი და სკრუპულიოზი. ამას გარდა აღვნიშნავ რომ ბატონი ანატოლი იუნეცკი ამ პროექტს 40 წელი დაჭერდა ამ პროექტის
თქვა, ამ ზისხივი ხა ამ პროექტს, ან ძალიან დიდი დრო მოანდო მამას და კაცი ეს არის ადამიანი, ინჟინერი, არქიტექტორი, ინჟინერი, კონსტრუქტორი, რომელიც მეცნიერი, რომელიც აი საჰაერო ხომალდზე შექმნაში და კოსმოსურ ხომალდებში ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და უამრავი პროექტია ამასთან განხორციელებული და მისი დიდი ოცნება იყო რომ კოსმოსის ათვისება და აქვე დავდნენ იმასაც რომ კომპანიას აიბოვეს მიმართულებით. სულ რამოდენიმე ის უკან მეთავად ვიღილე ის ინფორმაცია რომ ბატონი ანატოლი იუნეცკი მუშაობდა კოსმოსის მდგრად ნიადაგის შექმნაზე და მან შექმნა ეს ნიადაგი. ეხლა ადების თემას აი ხედავენ ეს არის ჩვეულებრივი ტრანსპორტი, ხომ მე წარმოგიდგენთ თქვენ ჩვეულებრივი ტრანსპორტი, რომელიც მოძრაობს ჩვეულებრივად პირველი დონის, ანუ პირველი დონის არის ის ტრანსპორტი, რომელიც მოძრაობს მიწაზე და მეორე არის ის ტრანსპორტი, რომელიც მოძრაობს მიწის ზემოთ. აი Skyport Community-ის ტრანსპორტი გახლავთ მეორე დონის ტრანსპორტი. აქ ხედავთ თქვენ წინალებას, ანუ ქარის წინააღმდეგობას. ქარის წინააღმდეგობას და მოძრაობს ტრანსპორტი. სწორად თავისთავად ის ჭრიზერს და ის წინააღმდეგობას უძმას. და მე თქვენ გააჩვენებთ ახლა როგორი განსხვავება ჩვენს კომპანიის ტრანსპორტს და ჩვეულებრივ ტრანსპორტს შორის დღევანდელ დღეს სადაცებიდან. აქვე წარმოგიდგენთ ლავე ამას. ცოტა ნელა, მაგრამ სამაგიეროდ გარანტირებულად და აეროდინამიკა, ანუ ის რაც მე წეხნა აღნიშნე, ეულია აეროდინამიკა ჩვეულებრივ პირველი დონის ტრანსპორტს, ეს არის 0.4 და Skyway Community-ის ტრანსპორტს, რომელსაც წარმოედგენს 0.0 65 000-ია. წარმოიდგინე რამდენად სწრაფია ტრანსპორტი და ხედავთ თვითონ ამ ფორმა, აი ქარწინადაც და ეს როგორ ჩარს ჰაერს და ამიტომ სტარტას მოძრაობს, ეს ვითარებს 500 კილომეტრს. აქვე გაჩვენეთ ჩვეულებრივი ტრანსპორტს, როგორ ბილს როგორ მოძრაობს. ტრანსპორტი არის 2018 წელს ზუსტად პირველი, აი როცა პირველი გამოცდა გაიარა ტრანსპორტმა, ანუ პირველი შეხება იყო ადამიანთან, ასე ვთქვათ. კომპანია Skyport Community-ს წეხან აღნიშნე და კიდევ გავიმეორებ იმას, რომ გააჩნია 11 სახეობის ტრანსპორტი და ის ან ვითარებს სიგარეს 100 კილომეტრიდან არის ტრანსპორტი სხვადასხვა სახეობა. ან 100 კილომეტრიდან 500 კილომეტრის სიჩქარის მაქსიმალურად. აქვე ეს ყველაფერი მოცემული და შედარებით ეს არის კაციანი გადამყვანი და ეს წარმოიდგინე 500 კილომეტრს ანარებს და ეს ჩადენ და მეტი თავდებიან. აქვე მინდა მე თქვენ წარმოგიდგინოთ კი აი სხვა ტრანსპორტთან შედარებები რო გაკეთოთ, როგორი განსხვავება აქვს Skyway Community-ის ტრანსპორტი განსხვავებული სხვა ტრანსპორტისგან. აქვე მინდა გაკეთოთ. ხედავთ აგერთ ის ყველაზე მინიმალური ხარჯვა გააჩნიათ სხვა ტრანსპორტთან შედარებით, ეს არის ჩვეულებრივი სარკინის საჰაერო ტრანსპორტთან დაკავშირებით. ეგ ელექტრონული ხარჯვაც ყველაზე ნაკლები აქვს ამავე, მაგრამ ნახეთ თქვენ ყველაზე მაქსიმი ხარისხი აქვს და აი და აქ ჩამოყი სადაც ყველაზე თავში დგას. იმდენად დღევანდელ დღის გასახედით ძალიან მნიშვნელოვანი დავითახოთ ის რაც თქვენ მისმინეთ, ხე? აი ყველაზე მნიშვნელოვანი სამგზავრო ტრანსპორტით მას გაჩნია ამავე დროს წვით ტრანსპორტიც, რომელიც ძალიან მეტად
მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს დამეთუნებით. წეხან მე სლაიდზე გაჩვენეთ, როგორი გადაჭვირთულია დღეს პორტები და ის ტრანსპორტირება ხდება თავის დროზე, ზუსტად თურქ გადაგდები, რომელია თავად აივო კომუნა და ეს არის რომ გადაადგილდნენ ისინი ზაქაც მინიმალური ხარჯია მისი გზების მშენებლობის და ამავე დროს ძალიან დიდოინობით ტვირთს ზიდავს და როგორც ვაგონები მიდიოდა ვაგონები ისინი ან მიდა მოსრიეული ტვირთს გადავიდნენ ესენი უშუალოდ შედიან პორტში და პორტიდან შედიან უშუალოდ მიემამდე გემიდან ხდება გადმოტვირთვა უშუალოდ აქ და მიადრესატამდე ანუ ხდება დასაწყო და ტრაფიკოების შექმნა, რაც თქვენ ნახეთ, რამოდის სლაიდის კომპანია Skyworld Communities აქვს უმრავლესი სერტიფიკატი, რო დავკვათ 80-მდე სერტიფიკატი, დიპლომი ისო აი ეს თქვი საერთაშორისო დიპლომი პლომები მოდარიარებები აქვს მოპოვებული იმდენად დევანდელ დღის გადასახედიდან ძალიან მნიშვნელოვანი ტრანსპორტის საშუალება გახლავთ. მე კიდევ ერთხელ აღნიშნავი იმას, რომ რა თქმა უნდა ეს ბატონ ანატოლი იუნეცკის პირმშოა ადამიანმა, რომელმაც 40 წელი მოადნობა ამ პროექტის შექმნას, მაგრამ თავად დამეთანხმებით იმაში, რომ თავის ამ პროექტის სისრულეში მოყვანას მხოლოდ ერთი ადამიანი ამინდა აღნიშნო რომ ამასთან დაკავშირებით მან შეიძინა ბელარუსის ტერიტორიაზე მისკთან ახლოს მარინა გორკაში ადგილი სადაც ეს ადგილი განეკუთვნებოდა ადგილო სამ პოლიგონი ასე ვთქვათ სადაც ხდებოდა სამხედრო ის გამოდა მან შეიძინა ეს და რა თქმა უნდა მის შეცვლის მომენტის ბელარუსში გასხო ფაქტორიდან ეს შედარებით დალფასში შეისყიდა ხედავ გაფერი არ არის მაგრამ აი ეს პროექტი მელი განხორციელი აქვს ამიტომ აქვე აღნიშნავ რომ თქმა უნდა კანის 15% ეს არის Skyworld Communities crowd fundingeri და ყავს 400,000 ინვესტორი, რომლის საშუალებით იყო ამ პროექტმა განვითარება. აი 2000 წელს პროექტის განვითარება და აი 2000 წელს შემდეგ ეს უკვე შეულებო ამისი პირველი სახის ხამისი ცნობა იმ და წარმოუდგენელი სხვა აი ამ წელიწადში. და გიხრობა 2014 წელს იქნა და დღეს 2011 წელიწადში გადავა და უშუალოდ ამ თქვა თავად ტრანსპორტზე მუშაობა 2016 წელს დაიწყო და სულ არ არის ძალიან დიდი დრო გასული ძალიან საფებით და მე დამეთანხმებით იმაში რომ სოფლი გლობალური პროექტი და რა შეეხება ამ სოფლის გზების მშენებლობას და ამავე დროს მასე თანამედროვე ტრანსპორტის მშენებლობას ეს რა თქმა უნდა ძალიან დროში უნდა გაწოლილიყო, მაგრამ ხედავთ თქვენ მან ეს ძალიან მაკალ დროში შეძლო და ხედავთ თქვენ აი ეს იმ ადამიანმა, ვინც მიიწილეობა ამ ტრანსპორტის აქციის შეძენაში, ანუ თქვა კომპანიამ შემოგთავა თვითონ ადამიანს, რომ ის 12% რომელიც მაგ გამოიტანა აქტების საშუალებით შეიძლება ადამიანის ზუსტად იმის შესაძლებლობით გამოვიდა პირველი ტრანსფერი და განვითარდა ამ განვითარებაში დააქვეა აღნიშნო რომ 200 ქვეყანა იღებს მონაწილეობას და ხედავთ თქვენ დღევანდელ დღეს ტრანსპორტი როგორია ეხლა დაბრუნდები იქ რომ 2018 წელს თავად გაერთიანებულმა საემირატომ მისათვა რომ ეს ტრანსპორტი აგებო შარჟის საემირატოში სადაც განთავსებული
ბული ამერიკული უნივერსიტეტები ეს დაიწყო მშენებლობა 2018 2019 წელს უკვე პირველი და გაყვანილი იყო და აქვე გაჩვენებთ მეკვენ ახლა ამ მის დემონსტრაციას ესე და ძალიან მეტყავდა ასე ვთქვათ ის გზა ერთ წელიწადში ეს არის ზუსტად ეს ეკის უნივერსიტეტი განაცხადები და სტრაფი მშენებლობა ასე ვთქვათ უფრო მეტი დრო დასჭირდა დოკუმენტარის მომზადება ვიდრე ამ გზის და მშენებლობას. ამავე დროს მინდა გითხრათ რომ ბატონია ბელორუსიაში ამჟამად არსებობს ოფისი და საპროექტო საინჟინო დაწესებულებები, სადაც მან მოიწვია მაღალი კვალიფიკაციის ინჟინერი და დაიწყო ამ ასე ვქოთ ტრანსპორტის მუშაობა, მაგრამ თავადაც მიხვდებით რომ ეს სულ ახალი სიტყვა და ის ინჟინერმა და წამყვანმა ინჟინერმა უნივერსიტეტში ისწავლეს. ძალიან განსხვავებულია ამისგან ასე ვქოთ და ამიტომ ხდა მათი გადამზადება და გადაიბეჭდა და გამოიტანეს მომლებს უშუალოდ შევლენ ღევალ ან მომავალი ჩვენი თავების სწავლა განმირება რომ ეს არის ხალი ის სხვა ასე და საინჟინროში და ზუსტად ახლავთ შარჟის 2019 წლის ტრანსპორტი ეს არის ანგები რომლებიც მოდადასით გამოს მოდავს ტრანსპორტ და და ეხლა წარმოვიდგინეთ 2020 წელს 2018 წლის დასასრულს და 2020 წლის დასაწყისში სამყარო შეიპყრო ძალიან დიდმა ქაოსმა და ასე ვთქვათ ხილავა პერმა და ეს ვედო მთელ სამყაროს არ ეს არის ერთ ქვეყნის პრობლემა და უშენ მთელი სამყაროს პრობლემა იყო და მაგრამ ისეთი ბიზნესი, წარმატებული ბიზნესი გაჩერდა, მაგრამ კომუნიტის ეს გზის შეძლებები არ ჩერდებოდა. რა თქმა უნდა, დაუშვათ დუბაიში გზა ჩაკეტილი იყო, მაგრამ შარჟით ადმუშავდა. ამიტომ თან აღნიშნე რომ შეიქმნა სპეციალური გზების მშენებლობისთვის ამ მასალის დასამზადებლად, ამ თვითონ ტრანსპორტის დასამზადებლად და პირველი რომ რაც უკვე მიდის საუბარი იმაზე რომ გაიხსნება ეს იქნება გაერთიანებულ ემირატებში მუშაობა მიდის უბრალოდ ამაზე. ეხლა დაემატა მესამე გზა ამ ტრანსპორტის სადაგზა მშენებლობა უკვე დაიწყო და დასასრულს მიუახლოვდა და კიდევ ერთი ახალი პროექტი, რომელიც უკვე ეს შეეხება ტრანსპორტის გაზანძის საქმეებს და ამ მინდა აღვნიშნო, რომ თავად ემირატებში ძალიან დიდი მოთხოვნა ამ სატრანსპორტო საშუალებებს და განსაკუთრებით ტვირთმზიდებს, იმიტომ რომ თქვენ მოგიხსენებთ ის ნავთობის ქვეყანა და იქ ძალიან ერთი ტრანსპორტი ძალიან მნიშვნელოვანია იქ. და ახლა გავაკეთო საბოლოო შემე და რაც ეს საპორტ კომუნიტი. საპორტ კომუნიტი არის ტრანსპორტი რომელიც არის ორი ეკოლოგი აფი და ადვილად ინტეგრირებადი და ჩქაროსნული უსაფრთხო ტრანსპორტი. ეს არის ის რაც დღეს ამჟამად შემოგვეთავაზება კომპანია Hyworth Community-სგან და ეს არ არის ყველაფერი. მე აქვე მინდა ნიშნო Skyworth Community არტო ამ პროექტზე მუშაობს, არამედ მუშაობს მოვიდროს ბიოეკოსახლების ეკოსახლების ნებლობიც არის დაკავებული. ამ პროექტიც აქვე მინდა გაჩვენოთ ეს პროექტი, ესეც გამოიწვია მდგომარეობა. რო ხვდავთ მე რაც გითხარით შარჟი ეს არის უდაბნო და ძალიან აგრესიული კლიმატი, ანუ და ეს თვითონ ტრანსპორტი გაგალისწინებულია ყველა კლიმატისთვის. წარმოიდგინეთ იმაზე, სადაც შარჟი ეს მიღებული ტრანსპორტია და იმ უძლებს იმ ესეთი ტრანსპორტი ყველგან მუშაობს. მაგრამ გამოიწვია იმან
და ის ეკოსახლების შენობებს აღწერო ძალიან დიდი და ეს ეკოდურად სუ დასახლები და ეს იქნება და აი მოლის პროექტი რა არის სუ მოკლე ხანში ეს არ არის დიდ ხანს გათვალისწინებული პროექტი ეს ძალიან მოკანში კეთდება გაიქეცლეს ამparoase იმ თქვენს ხაბას როგორ სტრაფი დღეს აი ჩვენი მოლის პროექტი ეს არის ეკოსახლები და ზუსტად ამ ეკოში დადურები საკავლეთ ეს ინტრავებს მინდა აქ აღნიშნო მინდა ყველაზე მომამდე ახლა თქვენ წარვა გინო კომპანია Carbon Community როცა ბატონ მატრიონეცკიმ შექმნა ეს კატერა 15 წელზე ანუ 2015 დღემდე 15 იყო და ეს და დამთავრდა ძალიან მალე 2014 ეტაპი ამოდა 15 დამთავრდა უკვე და გადადგმული ეტაპზე ამიტომ რა თქმა უნდა ის რაოდენობა რაც 2015 წელს ძენობა და პაკეტების რაოდენობა ის იყო რა თქმა უნდა შემცირდა ის პირველი მერცები ვინც ანატოლი უნეცკვეთით დაუდგა და ჯერ კიდე იდეა არსებობდა ტრანსპორტი არის და მაშინ იმ ადამიანებმა დაიჯერეს ეს ყველაფერი და ახნენ თავად კომპანიის აქციონერები და ჩადეს ამაში თანხა რა თქმა უნდა მათ მოლოდინი მეტი აღმოაჩნდათ იმიტომ რომ 2016 წლიდან დღემდე გავაკლა 4-5 წელი დაიწყო ხო და ის ადამიანები ვინც დღესდღეობით რა თქმა უნდა შეიძლება პაკეტების რაოდენობა დროს ფასი შეიძლება იმიტომ რომ იქ უკვე თავისთავად გაიზარდა პაკეტების ფასი და დღეს ხედავთ თქვენ დრო ძალიან ცოტაა პაკეტების რაოდენობა ძალიან ცოტაა ამიტომ დღეს კიდევ ადამიანებს ძლევა იმის შესაძლებლობა რომ გახდნენ ამ აქციის მფლობელები ასე ვთქვა და ანის მედია ასე ვთქვა სოფ გლობალური პროექტი ეს არც ისე ირა ხდება ეს არის უშვიათ ეს სიტუაცია დღეს ამ მე დამერწმუნებით მაშინ რომ ძალიან ბევრი ადამიანი არსებობს რომელსაც ინფორმაცია საერთოდ ამინდა და ეს პროექტი შეიძლება ისე დამთავრდეს ვერცოდეს მიიღოს მაგრამ თითი ადამიანი ვისაც აი ჩემ ბატონი თვლი იმას რომ დღეს შეხება აქვს ამ პროექტს ალბათ ეს უფლის ამსახურება იყო და დიდი საჩუქარი რომ აი იმ მატარებელში დროულად რომ მოხდე მე ასე ყველა შემთხვევაში ეხლა მინდა თქვენს წინაშე წარვაგინო დაჭენილი პაკეტები, რომლებიც გვაქვს და ეს პაკეტები არის ესე იგი ფასდაკლულად, თუმცა ხა გქონდა ინვარში და ყოველთვის ხდება ესეთი რაღაცები, განსაკუთრებული რაღაცა ხდება კომპანიაში, დისკონტები ძალიან სერიოზული დისკონტებს აკეთებს თავად კომპანია, თუმცა ხა ეს პაკეტები რა ეხლა გვაქვს ფულად და ფათხებად 1000-იან აკეთში თქვენ შეიძლება გაქვთ 33001 შეიძლება ეს რას ნიშნავს ახლა მე თვითონ გავიხსნათ აკეთეთ რომ თვითონ 1000 ფასი $1 მიაღწევთ ეს ძალიან მალე მოხდება იმიტომ რომ წეხან აღნიშნე რომ ის ადამიანები ვინც პირველად მოდნენ შეიძლება შედარებით დაფათ შეიძლება ეს მოლოდის რეჟიმი ხონდა ძალიან დიდი და დღეს მოსული ადამიანი კიდულობს ნახეთ გამხელა განსხვავებულ ფასი ამას $1000-ში რომ 3000 შეიძლება 33000 უკვე რაღაც 33000 შეიძლება ხო და წარმოუდგენელი რაღაცა და სამაგეროდ დრო ძალიან ცოტა იმისა რომ ეს რეალურად ხდება და რა ერთეულის ფასი გახდება $1 ის გავაქვს ესა ბირჟაზე სოფლიო ბირჟაზე თუ რაღა შიდაბჟაც მოქმედებაში და არის ამაზე რომ ბატონმა ანატოლი იუნეს რამოდენმე ჯერ დაუდგა გამონაკისი რომ და ეხლაც ხო გამონაკისი დაშული იმისა რომ ადამიანები 15 წლის იქეთ ასე ვინც იყო და მათმა $100-ში რო $100-ში შეიძინეს კი $100-იან პაკეტში $3000 ვაუ უნაზღაურო ესეც სამხელა შედეგია ხო მომხდებით ახლა თქვენ და წარმოიდგინეთ ისე თვითონ შეიძინა თავი ისე ის პაკეტები და შიგიში გაბირჟა ასე და შემდეგ ახლა მსოფლიო ბირჟაზე და მსოფლიო ბირჟაზე როცა გადის ნახავთ თქვენ ახლა წარმოიდგინეთ ამ ხელას აგებს შეძლია ადამიანს იპოვოს 100 დოლარიან პაკეტი თუ არის პროდაბალი პაკეტები
არის 250 ფრიდან იწება პაკეტის შეძენის საწესი ხარჯი არის 50000-ამდე. ახლა მე თქვენ რაღაც გაჩვენოთ კი. ეხლა 21-ამდე ამთვის ეს ქონდა ჩვენ პირველი თებერვლიდან 21 თებერვლამდე გრძელდება. ადამიანებსაც, რომლებსაც 500 ლარი მაგალითად პაკეტში 500 დოლარი აწოჩი, აი თვითონ პაკეტი 190000 ერთეულს ყიროლო. მაგრამ აწოჩი ადამიანებს ეძევა კიდევ არის შესაძლებლობა 21 რიცხვი 500 დოლარად ადამიან 500000-იანი პაკეტი შეიძინოს. ანუ გასხვავებით ხო? ეს თუ კი ვინმე საშუალება აქვს ამის ნამდვილად სასწრაფოდ გაკეთებელია. მე აქ დავძენ იმასაც წეღან არ მითხავს და გამომჭა უბრალოდ ეხა და ეს პაკეტები კომპანია აძლევს ძალიან ბევრ შესაძლებლობას ადამიანებს. ეს პაკეტები შეგძლიათ განვადებიათ, შიგა განვადებითაც გააკეთოთ. უპროცენტო შიგა განვადებითაც. ანუ შეიძლება დავუშვა ეს 500-იანი შეგძლიათ 500 დოლარით 10 თვეში დაარო. აი იგი ამგვარი არის სხვა პაკეტებიც თუ შევადარებთ, აი დავუშვით 250 დოლარიანი დავუშვათ 10 თვეში დაარო, იქ 25 დოლარი უწევს და და პაკეტს თავისი ბონუსი აყლავს ამავე დროს და რაღაც დენის მომენტში ბონუსი ერიცხება თავად პაკეტს. ამ მინდა გიხოთ რომ თვითონ პლატფორმა არის ძალიან მოწესრიგებული. ამ ინფორმაციის შემდეგ ჩვენ შეხვდული ვართ დროში და ყველაფერი ინფორმაციის რა თქმა უნდა მე ვერ გავაჭერებ და ვერ ვიტყვი. ამით თქვენ თვითონმა თქვენ მომწევმა ადამიანებმა თქვენმა თვითონმა მარმა აა შენ თქვენს მომდევებს ჩაგიგებენ ისინი აი სარეგისტრაციო ლინკს რომელიც პრაქტიკულად ჩვენთვის პარტნიორებისთვის არის და იქ რეგისტრაცია დროს უკვე თქვენ გეხსნებათ ყველა შესაძლებლობა. ეს არის უფასო. აქვს კომპანიას უფასო ამავე კონსულტაციები. თვითონ პლატფორმა მაღალი დონის მოწესრიგებული პლატფორმა იქ ნახავთ ყველა სოლიდარ დღიდან დაწყებიდან ბოლომდე რა გზები გაიარა, აი არის არქივები, ყველაფერი დოკუმენტალურად არის აღნიშნული და ყოველთვის აი მარინა გორკაში წელიწადში ერთხელ ყოველთვის ხდებოდა დემონსტრირება ახალი ტრანსპორტის უბრალოდ პანდემიის გამო, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ماشي ყველაფერი დაალება, ჩვენ ყველა მივართ იმის ეს ყველაფერი დაალაგდეს. და თვითონ ადამიანი მიდის და ხედავს, კი მაგალია მარინა გორკაში ჩვენ ვერ მოხდით, მაგრამ ტრანსპორტი რაც ხდება, რაც ვითარდება და მის ყოველ ვირეო და ინფორმაციები იდება თავად პლატფორმაზე, ყველა ადამიანი შეუძლია თავის თვალით შეხედოს, ყველა ინვესტორს ვისაც მონაწილეობა აქვს ნებული თავის თვალით დაყლიროს და ნახოს და იხილოს თუ რა არის ეს ყველაფერი და ამავე დროს ეს ენების ბარიერს არ გიქნით, იმიტომ რომ 26 ცენაზე ხარუნი არის 50 მეტი შემთავაზე ადამიანის ბიუჯეტთან გაბრისინებით. იმასაც გათვალისწინებით თუ რომელია თქვენზე მოგებული. ანუ თქვენ შესაძლებლობას გაძლიერეთ კომპანიას რომ გახდეთ ასეთი მაღალტექნოლოგიური გლობალური პროექტის თანამონაწილე, თანამოზიარე და შემდეგ თქვენც მიიღოთ ის შედეგები და ის დივიდენდი, ვისაც უნდა დაუშვათ მე თავისი პაკეტი როგორც თუნდა როგორ შეიძლება ისე ხო არ გაიგდეს თუნდა გაიგდეს თუ არ უნდა დაელოდებ დივიდენდს და დივიდენდი თქვენც კიცით ახლა თქვი დივიდენდი რამხელა რაღაცა. ამიტომ მე დღეს შევშვიდობებ ჩემო მეგობრებო. ცარ იყოს ტექნიკური ხარვის ქონდა, მაგრამ ყველაფერი ხდება და ყველაფერი გამოსწორებადია. იმედია რომ მე თქვენამდე მოვიტანე ის ინფორმაცია და მნიშვნელოვანი ინფორმაცია რაც თავად მნიშვნელოვანია პროექტისთვის და გისურვებთ წარმატებას. მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენ და მოусმინეთ ამ ინფორმაციებს. დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე მე აქ ვამთავრებ და გემშვიდობებით. ნახვის.